სამცხე ჯავახეთში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის 1400 დოზა შემოვიდა. დღეს ახალციხეში უკვე 10 ექიმი აიცრა ზეგ ვაქცინაცია დაიწყება ბორჯომში, ნინოწმინდაში და ახალქალაქში. ორ დღეში ვაქცინას ადიგენში და ასპინძაშიც მიიღებენ. უბრალოდ ბანალური 19 არაფერი. განსაკუთრებული არაფერი არანაირი შეგრძნება. რა თქმა უნდა, მოუწოდებს უყველას კიდევ ერთხელ აიცრან, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს არის ჩვენი და საზოგადოების უსაფრთხოებისათვის. ჩვენ ნახეთ ჩვენი თვალით, რავი რაგია ეს დაავადება, ზოგიერთი ჩვენი კოლეგის სიცოცხლე შეიწირა, ბევრი ადამიანის, ამიტომ თავის დასაცავად აუცილებელია.